ხშირად არის საუბარი, რომ მითია ხო, რეალურად ესეა, რომ ესაც იტყვიან, რომ აი კომუნისტების დროს ყველაფერი იყო და ნუ რეალურად დავფიქრდეთ რა იყო ყველაფერი, დღევანდელზე მეტი იყო, საბაზრო ეკონომიკაზე მეტი იყო. ანუ ეს არის მითი უკვე, რომელიც აი ესე სუფრიდან სუფრამდე. ხო, აი საიდან წარმოიშვა, მაგრამ რატო ამბობენ, რომ ყველაფერი იყო? ყველაფერი იყო და ამ დროს გებულობ მე რომ ყველაფერი იყო დეფიციტში. თქვენც მეთანხმებით, ხო, რეალურად ამაში, იმიტომ რომ ან ნომენკლატურა ცარიელი დახლები იყო და მაგალითად პროდუქტის მაღაზიაში რო შეხვიდოდი, ვადაგასული იმედი, ერთი თევზის კონსერვით იყო ავსებული აღსანიშნავებული ცარიელი არ გამოჩნდა. ანუ მაგას რა დამავიწყებს. ეს აშკარად ანუ გადმოცემით ისედაც ანუ არც ისე შორეული წარსული ჩემი თავებისთვის ცოტა ფად ესე არ გვახსოვს, მაგრამ მაინც ეს აშკარად იკითხება, ანუ რეალობა სხვა იყო და ამ დროს ბევრ სხვადასხვა საზოგადო შეკრების დროს იქნება ჭირის შეკრება, ხინის შეკრება თუ ასე შემდეგ საუბრები, უცებ რაღაცნაირად ეს გამოხდება და ეს ისეთ კონტექსტშია, რომ რაღაცნაირად მითიცაა და ზოგჯერ კამათიც არ მედის. ანუ იყო და ნუ ეთანხმები. მითიც არ არის, ნამდვილად ახლა დააგვირდი. ვიღაცა მე კამათებოდა, მე მგონი Facebook-ზე მე კამათებოდა ვიღაცა და დაწერა, რომ შენი ცხოვრება იყო საბჭოთა დროს, ფულით საკმარისი ქონდა და დახმარდა, ყველაფერი იყიდებოდა. ნუ შენ რა ცხოვრობდითო? კი, დახმარდა, მართლაც ბევრი რამის ყიდა შეგო. მართლა ყველაფერს არა, მაგრამ ბევრი რამის ყიდა შეგეძლო და ვიღაცებს ფულიც ქონდა. მაგრამ როგორც კი დაუსვი კითხვა, მე საერთოდ მე არ მქონდა ფული და შენ საიდან მქონდა? ბიზნესი მაშინ არ შეიძლებოდა რომ პატიოსანი გიგეშო. ერთადერთი გზა იყო, უნდა მოგეპარა ცემენტი მშენებლობიდან, ან რაღაცები გაგეყიდა, ან თანამდებობაზე უნდა ყოფილიყავი და მაშინ შეგეძლო მხოლოდ მიგეცა თავისთვის უფლება, რომ ასე დახქვემო და რაღაცები გეყიდა. კი ბატონო. და როგორც კი შეკითხვა დაუსვი, იმის მერე ის აღარ გამოჩენილა.